შეზღუდვები კი არაა საჭირო, ხალხის დონემდე უნდა დავიდეს, რომ უნდა აიცრა. აუცილებელია აცრა. აცრის გარეშე რამდენიც არ უნდა შეზღუდვა დააწესო, არაფერი არ უშველეს. ძირითადი აცრაა ყველაზე მნიშვნელოვანი. უნდა დაიცვან. შეზღუდვების უნდა იყოს, მაგრამ უნდა დაიცვან. პირბადე უნდა ატარონ ყველამ და ავი აბა. შეზღუდვები არ ამგონია, აი ბავშვის მართლა სკოლების დაკეტვა ნამდვილად არ არის რა საჭირო, იმიტომ რომ ბავშვები რა ვიცი, რა განათლებას მიიღებენ, არ ვიცი, მაგაში ვერ უხედავ მე გამოსავალს. მე მგონი უფრო ესეთი დაცვის წესები პირბადე მოწესრიგებულად სიარული ამათი. ყველა უნდა აიცრას, ყველა. და ალბათ მაგით შემცირდებათ, საერთოდ ყველა მასე ფიქრობს და მეც მასე ვფიქრობ. მე მაგალითად აცრილი ვარ, აღებული მაქვს საბუთიც, რომ აცრილი ვარ და სხვებსაც ურჩევ, ჩემიდან გამომდინარე. და თუ ვაქცინაცია შველის, მაშინ ყველა შეშველება. ამდენის მერე გამკაცრებას აზრი აქვს? მე მგონი რომ გამკაცრებას აზრი არ აქვს. რასთან დაკავშირებული ახლა რა ვიცი, ხანდახან მგონია რომ აცრა აუცილებელია, მაგრამ მე რო უყურებ სოფლიო ინფორმაციას, უაზრობა ეს ეტაპი უნდა გავიაროთ ალბათ, რა ვიცი. რა ვიცი, უნდა მოერიდონ ხალხი, დაიცვან წესრიგი, რა ვიცი, დისტანცია, რა ვიცი, როგორ გითხრათ. გამკაცდეს თუნდაც. მაგალითად გასგულოთ, ამ შეიძლება შემსუბუქდება. იყოს შეზღუდვები და შემსუბუქდება ალბათ, რა ვიცი, იმედია შემსუბუქდება. უნდა შემცირდეს და შეიზღუდოს ყველაფერი, აბა რა ვიცი, ერთი ეკონომიკაცო უკან მიდის აეგარი რა ერთი. არა ვართ კანონმორჩილი ხალხი, ყველამ რეგულაციები დაიცვას, პირბადეები ატარო, დაიცვან ის წესები, ასეთი მდგომარეობა არ იქნება საქართველოში, მე ეგრე ვფიქრობ. აუცილებლად. ეხლა ალბათ იმიტომ არ მკაცრება არჩევნები, როა თავისუფლებას აძლევენ, რომ ხალხმა თავის ხმა მისცეს, თორე აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან გაიზარდა სკოლაშიც, ბავშვებშიც, ბაღებშიც. რას ფიქრობთ, ანუ რა ტიპით შეიძლება რომ გამკაცდეს შეზღუდვები, ან რა შეიძლება დაწესდეს ინფიცირების შესაძლებლად? ჩემი გადმოსახედიდან უფრო მეტად მე მომწონდა აი ღამის საათებში რომ იყო შეზღუდვები, ყველა სახში იყო და უფრო მეტი ყურადღება ექცეოდა ამას. რა ვიცი, მე ამას მივაქცევდი ყურადღებას. რა თქმა უნდა, უნდა გამკაცდეს, აბა ყველა დაავანტყოფდება ხალხი. რავი, აცრები უნდა იყოს, პირბადეები გაიკეთონ, რა ვიცი ახლა. რეგულაციების დაცვაში უფრო მეტად, ჩემი აზრით, ვაქცინაცია არ არის გამოსავალი, უფრო მეტად დისტანციის დაცვა, პირბადის ტარება და ასე შემდეგ, ესენი უნდა დაიცვან მოქალაქეებმა.